Ნობელი ქართველი რეჟისორის უნიკალური და აღდგენილი შემოქმედება ეროვნულ არქივს გადაეცა. ოთარ იოსელიანის 21 ფილმი აღდგენილი ხმითა და გამოსახულებით არქივის ფონდში იქნება დაცული. საფრანგეთში რესტავრირებულ ნამუშევრებს შორის არის როგორც მხატვრული, ასევე დოკუმენტური ფილმები, მათ შორის ისეთი ნამუშევრებიც, რომლებიც საბჭოთა რეჟიმის დროს იკრძალებოდა. ცნობილი რეჟისორის ფილმების რეტროსპექტივა პანდემიის შემდეგ იქმნება. ასე გამოიყურება ეს ფილმები უკვე თანამედროვე ციფრულ ფორმატში გადაყვანილი. გიორგობის თვე და მასთან ერთად რეჟისორის სრული კინომემკვიდრეობა ეროვნული არქივის კინოფონდს. თავად ავტორმა უსახსოვრა 87 წლის რეჟისორის კინოსთან კავშირი მთელს მის ცხოვრებას, ორ ქვეყანას, საქართველოს და საფრანგეთს და არაერთ საერთაშორისო აღიარებას მოიცავს. ვინც ავტორის ისტორია იცის, იცის ისიც, რომ ოთარ იოსელიანის კინოშედევრები უფრო მეტია ვიდრე უბრალოდ კინო. ეს არის რეალობის ეკრანზე გადატანის მცდელობა, ზუსტად იმ ფერებში, რა ფერებშიც საბჭოთა საქართველო მიცხოვრა. საბჭოთა პერიოდშიც და მოგვიანებით ემიგრაციაში გადაღებული ფილმების ციფრული ვერსიები. ავტორის სურვილით ახლა ეროვნული არქივის ფონდში ერთადაა თავმოყრილი. ეს არის 21 ფილმი. ფაქტიურად ეს არის სრული კოლექცია მისი ფილმების. აქ არის დაწყებული ეს ფილმები, როგორც საქართველოში შექმნილი ფილმები, ეს არის გასულ საუკუნის 60-იანი წლები და ასევე უკვე საფრანგეთის პერიოდი. ფილმების სკანირება და რესტავრაცია საფრანგეთში განხორციელდა. დოკუმენტური და მხატვრული ფილმების კოლექცია ბევრ ისეთ სურათს მოიცავს, რომლითაც საქართველო და ოთარ იოსელიანის სახელი ვენეციის, კანის და ბერლინის კინოფესტივალებზე მსოფლიო კინოშედევრების გვერდით დასახელდა. ოთარ იოსელიანი ლოკარნოს 66-ე საერთაშორისო კინოფესტივალზე ოთარ იოსელიანს კინემატოგრაფში შეტანილი წვლილისთვის ოქროს ლეოპარდი გადასცეს. ძირითადად მისი 4 ფილმის გამო. იყო შაშვი მგალობელი, პასტორალი, ყაჩაღები, თავი მეორე და შანტრაპა. ასე განმარტეს ლოკარნოს კინოფესტივალის განცხადებაში. ამ საჩუქრით კი ეროვნულ არქივში ერთგვარად შეივსო ოთარ იოსელიანის ფონდი, სადაც მის მიერ გადაღებული რამდენიმე დოკუმენტური ფილმი უკვე ინახებოდა. დოკუმენტური ფილმების ადრეული პერიოდი ჩვენთან არქივშიც არის დაცული კინოფირის სახით, როგორც რასაც იქნებოდა მაშინ ყველა ფილმი და შემდეგ ბატონ ავთარმა მთელ თავის ფილმებს მოუყარა თავი და წაიღო საფრანგეთში და იქ გააკეთა ამის აციფრა, რესტავრაცია ციფრული და საპროექციო პაკეტების, ეგრეთ წოდებული DCP პაკეტების დამზადება. ეს უნდა ჩამოვასხათ. ნაბრძანებია და რა ვქნა. მაგის დაბლებს რა უთხარი? ხალხი უნდა მოწავდოთ. ფილმები, რომელთა დიდი ნაწილიც საფრანგეთშია გადაღებული, ქართველი მაყურებლისთვის ნაკლებადაა ცნობილი. ამ ფილმებშიც, როგორც ადრეულ ნამუშევრებში, უმეტესად ავტორი კინოხერხებით საუბრობს იმაზე, თუ როგორ ამონებს ნებისმიერი სოციალური სტრუქტურა პიროვნებას და როგორ იცვლება ადამიანი, როგორც კი მონობას თავს აღწევს. ოთარ იოსელიანი ერთ-ერთია იმ რეჟისორთა შორის, რომლის ფილმებიც საბჭოთა რეჟიმის დროს ყველაზე დიდ ზეწოლას განიცდიდა. ჩვენ სწავლობდით ინსტიტუტში, ამ ფილმებზე გვასწავლიდნენ კაც სარეჟისორო ხელოვნებას, როგორ უნდა ვთქვათ, მონტაჟი, როგორ უნდა ხმა, როგორ უნდა იმუშაო ფერთან, კადრის კომპოზიცია, ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ლექციები იყო მიცული ზუსტად ოთარ იოსელიანის ფილმებიდან. პანდემიის დასრულების შემდეგ ეროვნული არქივის კინოთეატრში ოთარ იოსელიანის ფილმების რეტროსპექტივა იგეგმება.